პირველად საქართველოში დაცულ ტერიტორიაზე წალკის კანიონზე კერძო საერთაშორისო ინვესტიცია ხორციელდება. პროექტი, რომელსაც ებრაული კომპანია კასლენდი ახორციელებს, ყველაზე მრავალფეროვანი ეკოტურისტული სივრცის მოწყობას ითვალისწინებს. ინვესტიცია 120 მილიონ ლარს შეადგენს. უფრო კონკრეტულად, რა იგეგმება საერთაშორისო ინვესტიციის ფარგლებში წალკის კანიონზე და როდის მიიღებს ახალი ტურისტული ობიექტი პირველ ტურისტებს. ამ თემაზე ვსაუბრობთ გადაცემის მეორე ნაწილში. ჩემი თანაწამყვანი ჯეპრას უფროსი კონსულტანტი სოსო გალომაშვილია. მოგესალმებით, სოსო. ჩვენს კითხვებს კი კომპანია კასლენდის დირექტორი ეკა თორდია უპასუხებს. გამარჯობა და მადლობა ბიზნეს პარტნიორთან თანამშრომლობისთვის. საკმაოდ თამამი ნაბიჯია, საინტერესოა, რატომ გადაწყვიტეთ ინვესტიცია ეკოტურისტულ სფეროში. დიდი მადლობა მოწვევისთვის. მოგახსენებთ, რომ კას გრუპი ებრაული კომპანიაა, რომელიც ინვესტიციას ახორციელებს სხვადასხვა ქვეყანაში. ჩვენ ოპერირება საქართველოში დავიწყეთ 2016 წლიდან. აქამდე დასაქმებული ყავს 1000-მდე ადამიანი, განხორციელდა 200 მილიონზე მეტი ინვესტიცია. ძირითადად ჩვენი ინვესტიცია მიმართულია ინოვაციური, ექსკლუზიური, განსხვავებული პროექტების დაფინანსებისკენ. ჩვენ ტურიზმის და სერვისების შექმნისა და განვითარების მიმართულებით და პასუხობს გლობალურ გამოწვევებს, მომხმარებლებს ვთავაზობთ სიახლეებს ამ სფეროში და სწორედ ამის თვალსაჩინო მაგალითია, მე ვფიქრობ, წალკის კანიონზე განხორციელებული ტურისტული ინფრასტრუქტურა. არ დაგიმალავ, 2019 წელს თქვენი მონაწილეობით ვნახე სიუჟეტი. რო უყურებ სიუჟეტს და გავიდა ძალიან საინტერესო სიუჟეტი იყო, თქვენ თვითონ ბრძანდებოდით ამაზე, ათვალიერებინებდით ჟურნალისტს. მაშინ პირდაპირ გეტყვით, გუში გავიფიქრე, რომ ეს არ განხორციელდება მეთქი და დადგა 2021 წელი. ხო და ივლისში თუ არ ვცდები, უკვე ხსნით და დაახლოებით უკვე მთლიანად შეიძლება არა, მაგრამ 120 მილიონი დოლარის ინვესტიცია. კაი, გასაგებია, რომ ამ ჩვენს მეგობარ და მოძმეერს უყვარს ეს საქართველო, მაგრამ 120 მილიონი რამ ჩაგადებინათ ამ წალკაში. რა მოხდება ამ 120 წელი? როდის ამოიღებთ? მაგაზე თუ უფიქრია ჩვენს მეგობარ ბიზნესმენებს ისრაელიდან. პირველ რიგში მოგახსენებთ, თუ რამ განაპირობა ამ იდეის წარმოშობა და შემდგომ განხორციელება. 2014 წლიდან მსოფლიო მასშტაბით ძალიან სწრაფი ზრდა შეინიშნება ეკოტურიზმის მიმართულებით. არც საქართველო იყო გამონაკლისი, 2016 წლიდან ყოველწლიურად საგრძნობლად იმატებდა ტურისტების რაოდენობა დაცულ ტერიტორიებზე, როგორც არის მარტვილის კანიონი, ოკაცე, პრომეთეს სწორედ ეს გახდა ინსპირაცია იმისა, რომ იგვემართა დაცული ტერიტორიების სააგენტოსთვის და შეგვეთავაზებინა იდეა, განგვეხორციელებინა ამ მიმართულებით ინვესტიცია. ნამდვილად 2019 წელს პირველად დავდგით, ასე ვთქვათ, ამ ადგილას ფეხი და ეს იდეა განხორციელება დავიწყეთ. ნამდვილად იყო ძალიან ბევრი გამოწვევა. პირველ რიგში უნდა შეგვენარჩუნებინა ამ ულამაზესი ბუნების ავთენტურობა და მეორეს მხრივ განგვეხორციელებინა იდეა, რომელიც არის ეს ჩვენი ექსკლუზიური და უნიკალური დიზაინის შუშის ხიდის მშენებლობა, რომლის შუაგულში დაიკიდება შუშის კაფე 240 მეტრიანი შუშის ხიდი. სიგრძეში იქნება 240 მეტრი. ისეთი ატრაქცია იქნება და ნამდვილად სავიზიტო ბარათი იქნება არა მარტო საქართველოს, ამ წალკის და ამ რეგიონის, მთელი ჩვენი ქვეყნის მსოფლიო მასშტაბით. სადმე არის ესეთი რაღაცა ტიპის პროექტი განხორციელებული, საიდან მე აიღეთ და გადმოიღეთ, თუ უბრალოდ გაგიჩნდათ იდეა, რომ ეს 240 მეტრიანი შუშის ხიდი ყოფილიყო. ამ საოცარმა ბუნებამ მოგვცა ინსპირაცია, რომ ეს უნიკალური და განსხვავებული დიზაინის ხიდი შეგვექმნა, რომლის ანალოგი ნამდვილად არ არსებობს მსოფლიო მასშტაბით და ჩვენ ვამაყობთ, რომ შევქმნით ასეთი ატრაქცია. გარდა ამ ხიდისა მოეწყობა ზიპლაინი, საქანელა, ვიზიტორთა ცენტრი, რამდენიმე კვების ობიექტი, სასტუმრო კომპლექსი, სპა, აუზი, ცხენებით გასეირნება. მოკლედ აქ იქნება მოწყობას რო ამბობ, როდი შეიძლება ჩვეულებრივი მოკვტავი ქართველი ამოვიდეს და ეხლა რაც ჩამოთვალე და ერთი რაღაც გამოგჩა, რომ ველოსიპედის ზიპლაინი კეთდება, ხო? ზიპლაინ ველოსიპედი, დიახ. ანუ ველოსიპედზე ჯდები და 240 მეტრს გადიხარ ზუსტად კანიონის თავზე.
დიახ, აი ესეთი შთამბეჭდავი და ემოციებით სავსე აქტივობა იგეგმება. ხა იქიდან საკმაოდ საინტერესო ადგილი იქნება. კიდევ აი სამუშაოები როდის დაიწყება, რა ეტაპზეა, რა მიმართულები და როდის შევა უშუალოდ უკვე როდის მიიღებთ პირველ ტურისტებს? მოგახსენებთ, რომ სამუშაოების დიდი ნაწილი უკვე დასრულების ეტაპზეა. უკვე აშენებულია ვიზიტორთა ცენტრი, რესტორანი 100 ადამიანზე, გარე ბაღი, ღია კაფე 250 ადამიანზე. ხიდის მშენებლობა უკვე თითქმის დასრულების ეტაპზეა და სულ მალე აი ამ ჩვენს ბრილიანტის დაკიდების კადრებსაც ვიხილავთ. გარდა ამისა აშენებულია 57 კოტეჯი და წლის ბოლომდე უკვე ფაქტიურად სრულ ინფრასტრუქტურას დავასრულებთ, მაგრამ უკვე ივლისში ჩვენ ვეპატიჟებით ტურისტებს, რომ ნახონ ეს საოცარი და განსაკუთრებული ადგილი. ანუ მთელი ზაფხულის განმავლობაში უკვე ივლისიდან ნებისმიერ დროს შეუძლიათ ვიზიტორებს მოვიდნენ, დაათვალიერონ, დარჩნენ კიდევაც უკვე. დიახ, დიახ. აი 57 კოტეჯი, რომელიც თქვენ თქვით, ხო? რა ფასები იქნება? ანუ რამდენად ხელმისმოდი ერთი არის გასაგებია, რომ კარგია, ძალიან სერიოზული ინფრასტრუქტურაა და ძალიან კარგი ნაფიქრია, რა უნდა იყოს ეს ყველაფერი. ანუ არა მარტო თქვათ ბუნებასთან ზიარებაში უწყობთ ხელს, არამედ რეალურად ეხმარებით ასევე გარკვეული გართობაც იქნება და დასვენების კერაც, ხო? რამდენად ხელმისაწვდომი იქნება, თქვათ, იგივე ამ კოტეჯებში დარჩენა, დროის გატარება და ასე შემდეგ. მინდა ცოტა შორიდან დავიწყო და მოგიყვეთ იმის შესახებ, რომ აი პანდემიის დროს ჩვენ უკვე დაწყებული ქონდა ინვესტიცია და რა თქმა უნდა პანდემიამ დიდი ზიანი მიაყენა ტურიზმს, 70%-ით დანაკარგი განისაზღვრა, მაგრამ ჩვენთვის ეს იყო კიდევ მეტი სტიმული, რომ გაგვეგრძელებინა ინვესტიცია, იმიტომ რომ წარმოიშვა მოთხოვნა ეკოტურიზმის მიმართულებით, აქტიურად ადამიანები შიდა ტურიზმის რაოდენობა გაიზარდა და მოთხოვნა ბუნებაში დასვენებაზე და სწორედ ეს იყო მიზანი იმისა, რომ არც ერთი დღე არ შეგვიჩერებია მშენებლობა, პირიქით ინტენსიურად ვაგრძელებდით სამშენებლო სამუშაოებს და უფრო მეტიც 30 მილიონი ლარის ინვესტიციით გაიზარდა ეს ჩვენი საინვესტიციო პაკეტი. შესაბამისად, ცოტა რთული შეკითხვაა ეხლა, ჩვენი მთავარი მიზანია, რომ შევძლოთ და ეს საიმიჯო პროექტი ჩვენი ქვეყნისთვის და აი მართლაც განსაკუთრებული და უნიკალური პროექტი დავასრულოთ და ძალიან გვიჭირს ეხლა ჯერჯერობით ისევ და ისევ ფასების განსაზღვრა, იქიდან გამომდინარე, რომ პანდემია და ალბათ ცოტა მოგვიანებით გავაჟღერებთ თუ რა იქნება ღირებულება ამ ტერიტორიაზე მოხვედრა. იმში თუ ვართ ნიკადამე დაპატიჟებული რა თქმა უნდა, აუცილებლად დაპატიჟებული. რამე გრანდიოზულს გეგმავთ თუ ამ პანდემიის სიტუაციიდან გამომდინარე, თქვათ, შეიცვალა გეგმები? ჩვენი სურვილი იყო, რომ გრანდიოზული გახსნა და გვეგეგმა, რა თქმა უნდა, მსოფლიო ვარსკვლავების მონაწილეობით, თუმცა პანდემია ამის საშუალებას სამწუხაროდ არ გვაძლევს, მაგრამ მე ვფიქრობ, ისრაელიდან და საქართველოდან სტუმრები ნახავენ ამ ლამას ბუნებას, თავისი საოცარი ატრაქციებით. ბუნებაზე თქვით, ეკა ჩაგეჭრები კიდე ერთი და ნიკო თევდორაშვილმა დაცული ტერიტორიების აგენტოდან ხმამაღლა განაცხადა, რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება ამ ინვესტიციების განხორციელების იყო იქ, რომ ბუნება არ დაზიანებულიყო, გარემოზე ზემოქმედების შეფასება ძალიან მაღალი დონის ექსპერტებმა შეასრულეს, რამდენად ჰარმონიულად შეერწყა თქვენი კომპლექსი და ზოგადად ინფრასტრუქტურა იმ სივრცეს და გარემოს, რასაც ქვია თქვა წალკის კანიონი. მოგახსენებთ, რომ დაცულ ტერიტორიაზე ასეთი მასშტაბური პროექტის განხორციელების მთავარი გამოწვევა იყო შეგვენარჩუნებინა ამ უნიკალური ბუნების ავთენტურობა. მეორე მხრივ, როგორც მოგახსენეთ, ეს ხიდის დიზაინი არის უნიკალური და განსხვავებული, მსოფლიოში ანალოგი არ არსებობს და უნდა შეგვძლებოდა ტექნიკურად შესაძლებელი ყოფილიყო ამ ხიდის მშენებლობა და გადაადგილება უსაფრთხო ყოფილიყო.
ამ პროექტის შემუშავებაში მონაწილეობდნენ საერთაშორისო ექსპერტები, ადგილობრივი სპეციალისტები, გეოლოგები, ინჟინრები, გარემოს დამცველები. გვაქვს არაერთი ტექნიკური საექსპერტო დასკვნა, მათ შორის დაიდო გარემოზე ზემოქმედების შეფასების დოკუმენტი, ზურმუხტის ქსელზე დასკვნა და ყველა ამ დოკუმენტისა და რეკომენდაციების სრული დაცვით ვახორციელებთ ამ პრინველებსაც არ უშლით ხელს. არავის არ უშლის ხელს, შერწყმულია. პირველ რიგში ჩვენი მიზანი იყო, რომ შეგვეთავაზებინა ვიზიტორებისთვის, რომ მიეღოთ სიამოვნება ამ უნიკალური პროექტის წიაღში ყოფნით, ხოლო მეორე მხრივ შეიგრძნონ შემეცნებითი რეკრეაციის მთელი კასკადი და ეს ემოციები და შთაბეჭდილებები დაიმუხტონ და სწორედ ეს გახდის საქართველოს სავიზიტო ბარათად ამ ადგილს მსოფლიო მასშტაბით. ვიდრე შემდეგ კითხვაზე გადავალთ, საინტერესოა რა გეგმები აქვს ტურისტულ კომპანიებს. მას შემდეგ რაც წალკის ეკოტურისტული სივრცე გაიხსნება, ჩვენ ახლა ამ თემაზე შეგვიძლია მოვისმინოთ ტურისტული კომპანია A-Class A Travels-ის დამფუძნებლის ასა პარცის კომენტარი. Georgia is like small paradise. საქართველო პატარა სამოთხეს გავს, მას უზარმაზარი პოტენციალი აქვს, თუმცა არის გამოწვევებიც. მე დიდი სანაცნობო წრე მყავს და მათ მაღალი კლასის მოთხოვნები აქვთ. ისინი დასასვენებლად ისეთ ადგილებში დადიან, როგორიცაა სეიშელის კუნძულები, ლას-ვეგასი და ასე შემდეგ. მინდა რომ ისინი საქართველოშიც ჩამოვიდნენ. მე ძალიან დიდი ინვესტიცია ჩავდა იმისთვის, რომ ტურისტებს გამართული ინფრასტრუქტურა შევთავაზო. შევიძინე ოფროუდისთვის განკუთვნილი სპეციალური ტრანსპორტი, რომლის ხილვაც კავკასიის რეგიონში საკმაოდ იშვიათობაა. ვარაუდობ, რომ მიმდინარე წლის ზაფხულში ისრაელიდან 400-500 ტურისტს მივიღებთ. ჩვენ საქართველოში ტურიზმის ახალ საფეხურზე აყვანას ვაპირებთ. ადამიანები ვერ ხედავენ საქართველოს როგორც ადგილს, სადაც მაღალი კლასის მომსახურების მიღება შეძლებენ. ჩვენ კი გვჯერა, რომ ჩვენს ქართულ პარტნიორებთან ერთად სწორედ ამას გავაკეთებთ. საქართველოში უამრავი გასაოცარი ადგილია, თუნდაც თუშეთი, რაჭა, ბახმარო, გომის მთა და სხვა. რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, ტურისტებს სამოგზაუროდ ძალიან ცოტა მარშრუტს სთავაზობენ. ისრაელელი ხალხისთვის საქართველო მხოლოდ ყაზბეგი, ფასანაური და გუდაურია. ეს საქართველოს ღირსშესანიშნაობების მხოლოდ 9%-ია. ჩვენ ამის გამოსწორება და ტურისტებისთვის პირველი კლასის მომსახურების შეთავაზება გვსურს. ერთ-ერთ პრობლემას წარმოადგენს კომენდანტის საათიც. ეს ტურისტებისთვის დაბრკოლებაა, რადგან მათ აქტივობები 9 საათის შემდეგაც სურთ. ტურისტების ჩართულობა ალბათ საკმაოდ დიდი იქნება. ადგილობრივი ტურისტების გარდა საერთაშორისო ტურისტების დაინტერესდებიან. როგორ ფიქრობთ, რა ეკონომიკური სარგებელი ექნება ამ პროექტს, რამდენად მიიზიდავს ის ტურისტებს და დასაქმების მიმართულებაზეც რომ ვისაუბროთ, რეგიონში რამდენი ადამიანი დასაქმდება, თუ შეგიძლიათ წინასწარი მონაცემები. დიახ, პირველ რიგში სიამაყით მინდა აღვნიშნო, რომ ეს ადგილი იქნება არა მარტო მთავარი მიზიდულობის ცენტრი ტურისტებისთვის, არა მხოლოდ უკვე გახდა მაგალითი ინვესტორებისთვის, რომ განახორციელონ ინვესტიცია დაცულ ტერიტორიებზე და ამის ერთ-ერთი თვალსაჩინო მაგალითია სულ ახლახან ბირთვისის ბუნების ძეგლზე განხორციელებული ინვესტიცია. გარდა ამისა, როგორც უკვე ვისაუბრე, ქართველი და უცხოელები ექსპერტების ჩართულობა განახორციელდა ტექნოლოგიური ცოდნის იმპორტი და გაზიარება. ჩვენ შევქმნით პირდაპირ 250 ახალი სამუშაო ადგილი, ჩამოვლენ საერთაშორისო გამოცდილების მქონე სპეციალისტები, რომლებიც დაატრენინგებენ ადგილობრივებს და გაუღრმავებენ ამ მიმართულებით ცოდნას. რაც მთავარია ამ პროექტის შედეგი იქნება წალკის მუნიციპალიტეტის ეკონომიკური გამოცოცხლება. უშუალოდ ჩვენგან მოხდება ადგილობრივი პროდუქციის შეძენა და პოპულარიზაცია. გარდა ამისა, ტურისტების მაღალი ინტენსივობის ნაკადი ახალ შესაძლებლობებს გაუჩენს ადგილობრივ ფერმერებს, სოფლის მეურნეობაში დასაქმებულ პირებსა თუ მცირე მეწარმეებს. 100,000 ტურისტს მიაწოდონ თავიანთი სერვისი, მომსახურება და განახორციელონ პროდუქციის რეალიზაცია. სხვადასხვა გვერდითი ეფექტი ალბათ არანაკლები იქნება, თქვათ პირდაპირ ეფექტზე, როდესაც ეკა საუბრობს იმაზე, რომ პირდაპირ დაასაქმეს უკვე 250 ადამიანი, ეს არ ნიშნავს, რომ დასაქმება 250, არამედ იქ გარშემო ვინც არიან მაცხოვრებლები, ფერმერები, თავისი საკუთარი თქვათ იგივე იმის ეფექტით, რომ თქვათ 57-ივე დაკავებული იქნება კოტეჯი, უკვე შეიძლება გესტჰაუსები გაიხსნას, ანუ რაღაცა გარკვეული ახალი მიზიდულობის ცენტრი იქნება ერთი და მეორე ტურისტული რუკაზე ჩდება ადგილი, რომელიც აქამდე სამწუხაროდ მივიწყებული იყო და მე ვფიქრობ, რომ
უკვე ადგილობრივი ბიზნესმენები სხვანაირი თვალით შეხედავენ ამ დაცულ ტერიტორიებს. ჩვენ ძალიან ბევრი დაცული ტერიტორია გვაქვს, სადაც თქვა გამოუყენებელია იგივე ვაშლოვანის თქვა პარკი, არის უამრავი ასეთი ადგილები, სადაც ჯერჯერობით არ იყო ინტერესი და აი თქვენი ინვესტიცია, ხო, თქვენი კომპანიის ინვესტიცია ალბათ მაგალითი და როგორც აღნიშნე, კი უკვე შემდეგი ნაბიჯი და ეს ალბათ თელ საქართველოსზე გაიშლება და უკვე რაღაცა ერთი ლოკაცია კი არ იქნება აი საწავიყვანო ტურისტის სტუმარი ჩამომიდა, არამედ უკვე ბევრი და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. კიდე ერთი რაღაცა მაინტერესებს, ანუ აი ამ ზოგადად ალბათ ყველა ბიზნეს გეგმას მოსდევს ხოლმე როგორც ხარჯების სტრუქტურა, ასევე შემოსავლების. დაახლოებით როდისთვის ფიქრობთ კი რთული კითხვაა, მაგრამ აი თუნდაც break-even-ზე გასვლა, აი ნულოვან მომგებიან ბალანსის თქვა შედგენა, აი რა აქვთ ამ ჭკვიან ადამიანებს, ვინც თქვენს უკან დგას, ჩაფიქრებული თქვენს დამფუძნებლებს, დაახლოებით როდის შეიძლება რომ ინვესტიციების ამონაგებზე ვისაუბროთ. მოდით თავ შევიკავებთ ესე ციფრების გაჟღერებისგან, თუმცა მინდა გითხრათ, რომ ნამდვილად საკმაოდ შთამბეჭდავ ციფრებზეა საუბარი და მე ვფიქრობ, თუ გაიხსნება ტურისტი და ჩვენ ამას ძალიან ოპტიმისტურად ვუყურებთ ტურიზმის გახსნის პროცესს და ჩვენი მიზანია ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ამოცანა წალკის კანიონის ქვეყნის სავიზიტო ბარათად გადაქცევა. ეს უნდა იყოს აუცილებლად სანახავი ადგილი. შესაბამისად, ყველა გარდა საქართველოს მოქალაქეებისა, რომელმაც აუცილებლად უნდა ნახონ ეს უნიკალური ადგილი, საქართველოში ჩამოსული ყველა ტურისტი უნდა მივიდეს ამ ადგილის სანახავად და თქვენ წარმოიდგინეთ რამდენი ტურისტი ჩამოდის და ვიზიტორი საქართველოში. თუმცა ეს აბსოლუტურად რეალურია, იმიტომ როგორც გითხარით, ეკოტურიზმის მიმართულება საკმაოდ განვითარებულია და შესაბამისად საათ ნახევარია მხოლოდ თბილისიდან. ეს არის ძალიან ახლო ლოკაცია და ერთი დღის განმავლობაში ადამიანებს შეუძლიათ მიიღონ ისეთი შთაბეჭდილებები, გამიჩნდა, კი, კითხვა რომ რამეა თქვა მარშრუტები, ავტობუსის ხაზი, რაღაცა ხო არის გეგმება, იმიტომ რომ ეს იქნება, როგორც თქვი, მთავარი მიზიდულობის ცენტრი და ასე ვთქვათ, სახლი იმ ადამიანებისთვის, ვინც აქ მოვა, თუმცა ალგეთის ეროვნული პარკი, ფარავნის ტბა, საღამოს ტბა, ბირთვისის ციხესიმაგრე, მანგლისის პარკი, ეს ყველაფერი არის სულ რაღაც 1 საათის მანძილზე და ამ ადამიანებს შეეძლებათ აღმოაჩინონ ახალი მხარე, რეგიონი და ტურისტული მიმართულება. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის, საკმაოდ მასშტაბური და შთამბეჭდავი გეგმებია და რა თქმა უნდა გისურვებთ წარმატებებს და ბიზნეს პარტნიორი მომავალში დაგითმობთ ეთერს მას შემდეგ რაც უკვე გაიხსნება და პირველ ვიზიტორებს მიიღებს ტურისტული ატრაქცია. ასეთი იყო ბიზნეს პარტნიორი. დღეს ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით ხვალ 18 საათსა და 30 წუთზე. გმადლობთ ყურადღებისთვის, ნახვამდის.